იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. წარმოგიდგენთ 1 მილიარდნახევრიან მოქმედებას კუკარაჭა. ეს ამბავი მოხდა ინდოეთიდან ძალიან შორს, თბილისში. ერთ უბანში უბნის ინსპექტორი დაინიშნა, სახელად კუკარაჭა. კუკარაჭას ხელფასი არ ყოფნიდა და შეთავსებით კურიერად მუშაობდა. კუკარაჭა ყველას უყვარდა. კუკარაჭასაც უყვარდა ყველა. განსაკუთრებით კი ერთი ქალი შეუყვარდა. მისი სახელი ინგირა ჩაკრაპორტი იყო. ყველაფერი კი მისი მეზობლების საჩივრით დაიწყო. კუკარაჭამ ვინმე ინგირა დაკითხვაზე დაიბარა განყოფილებაში. გამარჯობა, კუკარაჭა. მშვენიერო ინგირა, შენი თვალები განგის მდინარესავით ღრმა არის. რატომ გეცინება კუკარაჭა? მეგონა აღარ მოხვიდოდით. არა და უკვე ნახევარი საათია მოსული ვარ. უბრალოდ ინდუსებს გვაქვს ასეთი წესი. რაც არ უნდა დროულად მივიდეთ ლოკაციაზე. ერთი საათი მაინც კრუგი უნდა ვურტყათ უბანს. სანამ შაურმა არ გაცივდება. და მოთმინების უნარი ბოლომდე რო აგევსებოთ ხოლმე, აი მერე გამოვჯდებით? კუკარაჭა, მოდი პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. დაბრძანდი ინგირა. საიდან დავიწყო ინგირა, ჩემი ორი მოპედის ამბით თუ? შენი ორი მოპედის ამბავი მთელმა თბილისმა იცის უკვე. ამიტომ პირდაპირ მთავარ საკითხზე გადადი. კარგი, მაშინ დავიწყოთ. თქვენი გვარი და სახელი? მე ინგირა ინგა რათხვისასული ჩაკრაპორტი დავიბადე ქალაქ დელიში. დედა ინდირა ნათხუ ჩაკრაპორტი გურტატისასული გარდამეცვალა თბილისში ჯანსაღი გუგას ბურგერის გასინჯვის შედეგად. ინდიან სტრიტ ფუდის შემდეგ ორგანიზმმა ვეღარ აიტანა. მამა რათხუ გეორგივიჩ ჩაკრაპორტი გარდამეცვალა იჯოგით. ამჟამად ვცხოვრობთ ვაჟა-ფშაველაზე სამედიცინოს ეზოში მე და ჩემი 200 მეგობარი. გასაგებია. საჩივარი შემოვიდა თქვენ სახელზე და გაგაცნობთ ყველაფერს. რას ამბობთ? რა საჩივარი? ვისი საჩივარი? ბინის მეპატრონის. წესს რომ თქვენი სახლიდან ხმაური გამოდის. ახლა სახლის მეპატრონეს ვესაუბრეთ და ორ გოგოზია მხოლოდ დაქირავებულიო. ასე გვითხრა. კი, ნამდვილად. მართლა ორი გოგო ვცხოვრობთ მხოლოდ და მხოლოდ. და სახლის მესაკუთრე ამტკიცებს, რომ 20 ინდუელი ცხოვრობთ მაგ ერთოთახიან ბინაში. ტყუილია! ყველაფერი ტყუილია! ეგ ძველი კახბა! შურს ჩვენი, რომ აღარავინ რჩება მაგასთან! ეგ მაგისის სახლიდან გამოდის ხმაური და კურკუმის სუნი. კურკუმა, ჰა, კურკუმ ტიპა, ჰა. ანუ მეპატრონე სტყუის? დიახ. თქვენ რა? ჩემი არა გჯერავთ? რითი დამიმტკიცებთ, რომ 20 ადამიანი ვცხოვრობთ მაგ სახლში? რითი და თქვენი სახლის კართან 10 წყვილი ჩუსტი დავთვალეთ. ხომ იცით ჩუსტები არ სტყუიან? ასევე ამავე საჩივარში წერია, რომ თქვენ ურთიერთობა გაქვთ დაბალი შეფასების მქონე მოკრიმინალო სუბიექტთან. სახელად მურტელო. თქვენ რა? შეგიძლიათ ქალს ყოველ დღე ახალი ვარდი მოუტანოთ? არა, მე არ შემიძლია. საიდან აბა როგორ? ვერა. აი მურტელოს კი შეუძლია? მურტელო პიპასა. შენ შეგიძლია 3 მეტრის მოშორებით მუშტი მოიქნიო და 10 მეტრის მოშორებით გადააგდო ვიღაცა კაცი? კი, შემიძლია. ეგ ხომ ყველა ინდუელს შეუძლია. შენ რა? შეგიძლია -15 გრადუსში ფეხზე, ფეხტიტველა ფეხზე, მხოლოდ ჩუსტები ამოიცვა და მაგით იტანტალო ქუჩაში? ტიპა ტიპათა. შემიძლია ყველა ინდუსი მასზე არ დავტანტალებთ ზამთარ ზაფხულ? თოვლ-ჭყაფშიც შეგიძლია? თოვლ-ჭყაფში ცოტა გამიჭირდება. აი მურტელოს კი შეუძლია. მურტელოს არც ერთი ამინდი არ აშინებს. არც თოვლი, არც ქარი, არც ცვალებადი მოღრუბლულობა. და იცი რატომ? რატომ? იმიტომ რომ მურტელო კაცია და კურკუმიანია. ერთი რაღაცა მინდა გკითხო. მართლა გიყვარს ის კურკუმის სუნა დაყროლებული კაცი თუ გეშინია მისი? შენ რა იცი სიყვარული რა არის? ასიტი ასიტი მასიდან აციტი. სიყვარული ინდიან სტრიტ ფუდში შეძენილი ბლანტი საჭმელია, რომელიც რაჯამ ჩვენს უბანს აჩუქა და ცოდვა ის ადამიანი, ვინც ამის გასინჯვის გარეშე წავა ამ ქვეყნიდან. შენ ეგ ვინ ითხრა კუკარაჯა? ქალბატონმა ანიკომ. ქალბატონი ანიკო ვინ არის კუკარაჯა? ტიპა 2 მილიარდიდან ერთ-ერთი არის. სიპამი. ამის შემდეგ ინგირასა და კუკარაჯას ბედი სამუდამოდ შედუღავდა. გახარებული კუკარაჯა დატვირთული პარკებით და თამაზთან ერთად ავიდა ქალბატონ ანიკო ჭრაქისთან. იციკიდანა, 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 პირპი ქუბი ჰადი. კუკარაჯა? არ მითხრა რომ ეს ყველაფერი ჩემმა შვილმა მოიპარა, თორემ ეხლავე თავს მოვიკლავ. კუკარაჯა? არა, ქალბატონო ანიკო, ინდური სამზარეულო დახურა სურსათის სააგენტომ და იქიდან წამოვიღე რაღაცეები. ძირს ეყარა და გადასაყრელად დამენანა. რა გევალება, კუკარაჯა, მილიციაში? რა ვიცი ქალბატონო ანიკო, ყველაფერი ბანდიტების დაჭერა, წესრიგის დამყარება, მოზარდების სულიერი აღზრდა და თავისუფალ დროს კურიერადაც მუშაობ ხოლმე. ესეც ჩემი სულის გამოსაცდელად, ქალბატონო ანიკო. შენ რა იცი რა არის სული, კუკარაჯა? თქვენ იცით ქალბატონო ანიკო? სული მე მაინც Google Maps-ში გამომწყვდეული კურიერი მგონია, რომელსაც გზა ებნა და ცდილობს ამ გზის პოვნას. ხან ვინმეს ეკითხება, ხან ხელით მიანიშნებს, ერთხელაც იპოვის სწორ მისამართს და გათავისუფლდება და დაისვენებს კუკარაჯა. ქალბატონო ანიკო, სად ამოიკითხეთ ეგ სიტყვები? ქალბატონო ანიკო! ავტობუსის გაჩერებასთან ეწერა ნაგვის ურნაზე. ამის შემდეგ მოვლენები ელვისებურად განვითარდა და ინგასთან შაურმის მისატანად მისული კუკარაჯა შემთხვევით მურტალოს გადაეყარა. შაურმა თქვენ გამოიძახეთ? დიახ, დიახ. მადლობა. არ გაინძრე მურტალო! მაგ შაურმას ხელი მაგრად მოუჭირე და ცოტაზე მოთაწიე. შეიძლება დავჯდე? დაჯიხი, მაგრამ იმდენი ხანია მოპეზეზი ხარ. მე შენს ადგილზე ფეხზე დგომას ვარჩევდი. ხუმრობ? კარგია, როცა ინდუსი კურიერი ხუმრობს. და რატო ფანჯრიდან არ შემოხვედი? კუკარაჯა. ამ სარდაფს სადა აქ ფანჯარა? კარგად ისვი ბანანს, კუკარაჯა. სხვათა შორის ალუჩასაც. ოღონდ ჯერ არ შემოსულა. ხუთიდან ორს ათიანში ვარტყავ. სამს ცხრიანში. მანძილი ხომ არ გაინტერესებთ? რა გინდა კუკარაჯა, რატო მოხვედი? შაურმის ჩაკბეცისთვის სროხს ნუ ამკიდებ. არ მეკადრება მე მურტალოს შაურმის გამო ჯდომა. ქალს თავი დაანებე და აჰა, შაურმა წაიღე. ესე იგი, შაურმის დაგვიანებისთვის სროხს ნუ აკიდებ, არა? არ გეკადრება, არა? გავუშვი კუკარაჯა! ყველაფერს გაფიცებ, გავუშვი კუკარაჯა! გთხოვ, გავუშვი! აი ხომ ხედავ, თუ გინდა დაგიჯოქებ კუკარაჯა, ოღონდ გავუშვი! ადექი ქალო. ტიპაკა. ადექი ქალო. ტიპაკა. კურკამის სუნად აყროლებულ მურტალოსთვის თავს როგორ იმცირებ, ადექი? ნო, ბაყა. არა! გავუშვი კუკარაჯა, გთხოვ, გავუშვი, თორე თავს მე არ ვიცოცხლებ. მეც გადააკა? წადი მურტალო. ო, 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 ო. ოღონდ ფანჯრიდან. დაგავიწყდა ამ სარდაფს, ფანჯარა რო არ აქვს. მაპატიეთ, აურიე ცოტა მეც Google Map-ივით. წავალ ახლა, შეკვეთა მაქვს მისატანი. მომეხმარე. კუკარაჯა. ჩაკრაბორტი სულ ვარ. შენი გადახსნილი ვენებიდან თუ სისხლი არ დავლიო და ზედ შაურმა არ დავაყოლო. არ მომკლა მურტალო. აბასიტი. ორი შეკვეთა მაქვს მისატანი და ნუ დამტოვებ. ისე იმ ხალხსაც ნუ ატოვებ მშიერს. მერე ჯერ ეგ შეკვეთა მიგეტანა და მერე მოსულიყავი აქ. მასე ვაპირებდი უბრალოდ მისამართი ამერია. მე რო არ მოკვლა კუკარაჯა, ის ორი კლიენტი მაინც მოკლავს ეგეთ ცივ შაურმას რომ მიუტანა. ამიტომ ახია შენზე. მართალია. ახია. Google Maps რო Google Maps თავი დაანებე, უბრალოდ არიფი ხარ და ქალმა დაგაბა. თორე ჩვენ საქმეში შენ რო იაღლიში მოგივიდა, ეგეთი არ მოსულა. მურტალო! გთხოვ არ ესროლო. გთხოვ, თუ სროლა გინდა. მე მესროლე. ინგა, შენთი სიკვდილი ეხა ტაჯმაჰალობა. ამიტომ კუკარაჯა უნდა მოკლეს. კუკარაჯა ჩაკბენე! კუკარაჯა ჩაკბენე! კუკარაჯა ჩაკბენე! კუკარაჯა ჩაკბენე! ამის შემდეგ საქმეში სასამართლო ჩაერთო. ქალბატონო ინგირა, სასამართლოს მოუყევით, როგორ მოხდა ყველაფერი? კუკარაჯა, შეევედრე არ მომკლაო. ამან, მე შენ გითხარი კუკარაჯა, მე კაცი არ ვიყო. თუ შენ ინდური სტრიტ ფუდის საჭმელი არ გაჭამო. და დაადგა თავზე. პირი გააღეო. მეთქი მე მაჭამე თქო. და არაო. ინგირა,. ახლა შენთვის სიკვდილი ტაჯმაჰალობაო. ამისთვის კი ტანჯვაო. და მერე? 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 ინგირა! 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 7 ტყვია. 3 ლიმონკა. 4 ჰაუბიცა, 1 ბარგალკა, 15 კვერცხი, 11 რიყის ქვა, 2 ტაფა, 20 ბლის კურკა, ესროლა ინგა ბურტალოს და სულ ყველა ააცილა. ნამდვილი კურიერივით ვერც ერთი ვერ გაარტყა სწორ მისამართზე. გამატარეთ! გამიშვით! რა ხდება აქ გამაგებინეთ? უი, ეს ქალბატონო ქეთი, როგორ მოგეწონათ ინდური კუკარაჯა? რა უქენით ჩემ კუკარაჩას? რა გააკეთეთ ეს? რა უქენით ჩემ არ მოგეწონათ? თქვენ ურჯულოებო დაგხოცავთ ყველას! აი როგორ მეზიზღებიან ეს ჩამოთრეულები? გაეთრევენ ახლა აქ. არ გვესმით, ქართველები ვართ. წადი აქედან, რა უქენით ჩემ კუკარაჩას? იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.